მე დიდი იმედი მაქვს, რომ შევძლებ ის რისი თქმაც მინდა ბოლომდე მივიტანო აუდიტორიამდე და გულზე მოხვდეთ აი ეს არსებები. გამარჯობა. ახლა და რომ მოგიყვანოთ და გაგაცნოთ ეს სიყვარულის გუნდები შეიძლება? აი, კიდევ დაიწყო ყველაზე მეტად უყვარს. კაი. და აქი, მაგრამ უნდა გაიცნოთ. ნინდა დადე. ისენიც რა საყვარლებია. ეს არის ელიაველი, ეს არის ვაკელი ძაღლი. აუ. წამო. ეს რატო ამოწმე? ელიაველი მეთქი ჯიშია. კაი. ნინდა. მოდი ჯერ პატარა ბავშვები გავაცარი. ა, ჩემი ასისტენტები დამხმარე. თინა, ნინა. კაი, არაუშავს. გადიან? კი, ესენი არიან დამხმარეები. კაი, რაღაცა. თინა, იქ მიდი და მე რო გეტყვიან გამოდი, კაი? კაი. გამარჯობა. გამარჯობა. ყავთ რომელიმე ზაღლი კატა შინაური ცხოველი? ბატონო, მე ზაღლი და ყურძღელი. ვა, თქვენ? მე ზაღლი მყავს, ზაღლები, ლაბრადორები. და და რა კარგ ადგილას მო? რა მოდენიმე შინაური ცხოველი მყავს? ძალიან სასიამოვნო. არ ყავთ. არ ყავს? მაგრამ აი, მოგიდეთ. არ აქვს მნიშვნელობა. იმსახურებენ თუ არა აი ეს საყვარელი არსებები დიდხანს და ჯამრთელად ციცოცხლეს. გამდვიოთ. კარგით, მე წავდა ძაღლი, რომელიც 3 წლის წინ გარდამეცვალა, რინგო. რინგო შესახებ ცოტა მერე მოგიყვებით და პატრა საჩუქრებით მაქვს ძაღლის პატრონებისთვის. თქვენ არ დაგჩაგრავდა, თქვენ თვითონ მაქვს რაღაცა. მაგრამ ისე მომიკვდა თავის ძროზე, რომ დღემდე არ ვიცი მისი სიკვდილის მიზეზი. რაღაც უცბად გახდა ცუდად, ექიმებმა ვერ დავრეკე, იმიტომ რომ შუაღამე იყო, სასწრაფო მომსახურება მოგეხსენებათ ქვეყანაში არ გვაქვს ესე მყისიერი და რავ მარი რომელიც ალბათ ერთხელობა გამყვება რა. ეხლაც 2 წელი გავიდა, ჯერ არ ვარ მზადრო სხვა ცხოველი ავიყვან, ერთადერთი რაც გოგოებს მოუყვანეთ არის 2 ზაზუნა და ჯერჯერობით ესეც საკმარისია. რინგო ვეტი, ეს არის ინოვაციური მობილური აპლიკაცია, რომლის საშუალებითაც ცხოველების პატრონებს შეუძლიათ ყისიერად გამოიძახონ ადგილზე პირველადი სასწრაფო ვეტერინარული დახმარება. ან დისტანციურად ჩაერთონ წინასწარი დაჯავშნით, ან ასევე ყისიერად ვეტ ექიმთან. დღევანდელ დღეს, აგერ თქვენ ძაღლის და კატის პატრონები ხართ, იცით, რომ ძალიან ბევრ ხათაბალასთან არის დაკავშირებული ზოგადად ცხოველის ყოლა, გარდა იმისა, რომ სხვისგებლიანი ამბავია, ყურადღება, ვეტექიმთან ჩაწერა, თუ მანქანა გყავთ ხომ კარგი, თუ არა და მაშინ ძალიან დიდ დროსთან და ფულთანაც ასოცირდება, ანუ უნდა გადავიყვანოთ მანქანით, ნუ საზოგადოებრივი ტრანსპორტზე აღარ ვილაპარაკებ. მიყვავს ექიმთან, იქ არ ვიცი, ვერაზროს ვერ შევდივართ ამ ჩვენი ძაღლებით და კატებით იმ დროს, როცა ჩაწერილი ვიყავით. მე იქ შეგყვავს როგორც იქნა და აღმოჩნდება, რომ უი ძალიან მარტივად შეიძლებოდა ამ ყოლაფრის მოგვარება, რა. ანუ გაცილებით მოკლე დროში, ვიდრე ეს წათრევა, მოთრევა და ასე შემდეგ. ანუ გამოდის, რომ თანამედროვე ადამიანისთვის ყველაზე ძვირფასი რესურსი არის დრო და თავისუფლად შეგვიძლია, რომ დავზოგოთ ეს დრო. ცოტა სტატისტიკაზეც რომ ვილაპარაკოთ. რინგოვეტის აპლიკაცია ერთი წამი ბოდიში. რინგოვეტის აპლიკაციით ხდება ექიმის ადგილზე გამოძახება. მოდის ახალგაზრდა ექიმი და ისეთი სერვისები, როგორიც არის თუნდაც შობიარობის მიღება, ანალიზების აღება, ვაქცინირება, ჭიებზე დამუშავება, ანაფხეკის აღება, ეს კანის ამბავია. ამ ყოველფრის გაკეთება შეგვიძლია ადგილზე. თუ მოხდა, რომ თქვენს ოთხფეხა მეგობარს სჭირდება აუცილებლად ჰოსპიტალიზაცია, მოხდება შემდეგ უკვე მისი ჩვენს პარტნიორ ვეტ კლინიკაში გადაყვანა. კაი, დღესდღეობით თბილისში არსებული ყველაზე მოთხოვნადი, აი ტოპს როგორც ამბობენ, ვეტ კლინიკები დღიურად, ყოველდღიურად ემსახურებიან 40-მდე პაციენტს. 40-მდე პაციენტს. ჩვენ შეგვიძლია, რომ ეს 40 გავაორმაგოთ და ასევე ვიდეო აპლიკაციებით, ბოდიში, ვიდეო კონსულტაციებით გაცილებით უფრო მეტი, ანუ ნულოვანი დანახარჯით ფაქტიურად, ეფექტურად რა გავაკეთოთ, ექსამეტაზონი გავუკეთე, მალა მოუყიდე, უცბად ჰოპ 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 მოგვარდება რა. კაი. ვინ ვარ მე? მე ვარ ნესტანი. რინგო საპატივცემულოდ 5 წლის წინ დავაფუძნე სტარტაპი, რომელიც დღეს უკვე ბიზნესია. ეს არის და ბიოდეგრადირებადი პარკები ძაღლის ფეკალიების ასაღებად. მიზანი იყო, რომ ეს კულტურა შემოგვეტანა ქვეყანაში და ცნობიერების ამაღლებას ვჩალიჩობთ. 40-მდე მეტ grooming salons, ვეტ მაღაზიას
ვამარაგებთ ჩვენი პროდუქციით და მაქვს გამოცდილება სულ ძაღლებში და კატებში ვარ და ასევე ჩემი ბექგრაუნდიც მიიწყობს ხელს რომ ვმართო ეს პროექტი. ეს პარკების ნაწილია ბიზნესი მაგაზე. კიდე აქ მაქვს განაწილებული ესეთი საყვარელი ბიოდეგრადირებადი პარკები, ანუ წვანე სტარტაპია. ბოდიში ეს სტიკერი აძრა უკაცრავად ამდენ რაღაცაში. თქვენს რომ არ დამეჩაგროთ იქნებ მეგობარი ყავს და თუ შეიძლება ამდე მომიტანია და კი და ესეც ძალიან დიდი მადლობა. არაფრის. ა და ბარათები აუცილებლად, ბევრი ძაღლი. თქვენ ორი. მადლობა. არაფრის. ხო, დღეს რინგოვეც აქვს უკვე მოგებული ორი გრანტი, ანუ ჩემს ხელთა 80000 ლარი, რომელიც სოციალურ ნაწილში მოვიგე და ამას ვიტყვი, რომ ყოველი მომსახურებიდან 10% მიდის მიუსაფრების ყულაბაში და ეს გამართული არის და უკვე ხელშეკრულებაა გაფორმებული. ანუ ამ ნაწილში ეს გრანტი გვაქვს მოგებული და დღეს მე მჭირდება 100000 ლარი 10% სანაცვლოდ და გაქვთ შესაძლებლობა რომ აი ესეთი სიყვარულები გადაარჩინოთ, იმიტომ რომ ვეტექიმების და ექიმების დროული ვერჩართულობის გამო ძალიან ბევრი ცხოველი, მათ შორის ჩემი საყვარელი რინგოც სხვერპლი გახდა, იმიტომ რომ ვერ მოხდა დროული ჩართულობა და თქვენ შეგიძლიათ რომ გააკეთოთ ბიზნესი, რომელიც გონიათ ძალიან მოსწრებულია და აი ოპ ოპ აი ხა გასაკეთებელია. და ასევე თანამონაწილე გახდეთ ამ კარგი საქმიანობის. რა, ანუ მე ვფიქრობ, რომ ბიზნესი შეიძლება ქონდეს, მაგრამ თან ღირებულიც იყოს და არ იყოს უბრალოდ კომერციული, არა, კომერციული არის ესეც, მაგრამ არ ვაკნინებ უცხოებად. მაგრამ სოციალური იმპაქტი, ეს გავლენაც ქონდეს, ხო? გასაკვირველია, კარგი. მადლობა. მე მგონი ყველაფერი თქვი. დიდი მადლობა და ველოდები თქვენს ჩამჭრელ შეკითხვებს. რამდენი ქონდათ ბრუნო აი დაფუძნებიდან დღემდე? არა, ბრუნო არ მქონია, ეს ჯერ გაქვს, ხო? ჯერ აპლიკაცია არ მაქვს. აა, აპლიკაცია არა გაქვს. დაწებული გაქვს და ორი ძაღლი. ანუ ხო, და კიდე ორი ზაზუნა და კიდე ორი ბოთი. და კიდე რა, გამოცდილება გაქვს, კარგი, ეხლა. გამოცდილება მაქვს ნამდვილად, კი და ნაწექიმების საკითხი როგორ გაქვთ მოგვარებული? ვეტექიმები ყავთ, რომელიც ამ აპლიკაციაში მიიღებს მონაწილეობას თუ აუთსორსავთ? კი ბატონო. ეს იყო დიდი პრობლემა, რომელიც გარდავქმენის შესაძლებლობად. ქვეყანაში გვაქვს აგრარული უნივერსიტეტი, რომელთა ერთად ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული სერტიფიცირებული ორთვიანი შორტ კურსი, მორკლე კურსი, რომლის აკრედიტაციის შემდეგ მოხდება რინგოვეტში პირდაპირი დასაქმება და ეხლა ამ წამს, აი ახლავე მყავს ხუთი ვეტექიმი, რომელმაც პანდემიის პერიოდში უკვე დაიწყო გამოძახებებზე სიარული. ანუ თავიანთი მინი კუპერ რაღაც პატარა მანქანუშკები ყავთ და მოძრაობენ და მათგან წამოვიდა თელი ეს. ანუ ბაზარი რამხელაა თქვენი აზრით? ნახეთ, კი ბატონო. თელი თბილისის ვეტკლინიკები რო შევკრიბოთ, ბაზარი არის რო 300 ძაღლი თუ პკატა თუ შინაური ცხოველი მიდის კლინიკაში ყოველ დღეურად. ყოველ დღე? აა, კი, იმიტომ რომ 5-6 არის მართლა ძალიან მოთხოვნადი კლინიკა, სადაც კატასტროფული სისტემა არის, აი რიგები, ვერ შედიხარ იმ დროსაც შაწურელი საშნელებაა, რა, იდგახარ ამ ძაღლით თუ კატით და ძალიან დისკომფორტი არის. ხო, და ამ 300-ის 10% მაინც რო ავიღოთ და მე მჯერა რომ ეს ძალიან რეალურია, პირველი 6, თუნდაც ერთი წლის მანძილზე, ან სულ რო ჩავთვალოთ, რომ რაღაცას ვერ ვკაჩავთ და ვახ 15%-ზეც ვერავდივართ, ძალიან კარგ შედეგამდე მივდივართ, რა. ეს 100000 ლარი კიდე ძალიან ცუდი სცენარით, აი სულ რო 10%-ზე იყოს და 112 გახდეს, 115, 120, 125, გამოდის რომ 3 წელიწადში თავისუფლად შეგიძლიათ რომ უკან წაიღოთ. ინვესტორმა? არა, ნუ წახვალთ 100000 კი არა, ბოდი 100 თქო, ხო, დიახ, 100000 ლარი. ხო, არ ჩასწორე. არა, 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 თავიდან 100 თქო. იდე რა და რაღაც ეს, დიახ, პირველ ერთ-ერთი ყველაზე კარგი პრეზენტაცია გააკეთე, რასაც მე უყურებ შარქ თენქში და თემაც გესმის, შენი შემართება, პათოსი, განწყობა, ეს ღირებულია რა. ძაღლები არ ვიცი, არ მოგვაწოდა ეგ დაიტოვა თავისთავად. ხო, დაიტოვე, მაგრამ ისო კარგად გესმის პრეზენტაციის კეთება, ორი გრანტი ისე ვერ მოიგებდი, ეს რო არ შეგეძლოს და ხელოვნება ეზიარ ეთქვა თავისოზე. დიდი მადლობა. უბრალოდ მილიონი რატო ღირს შენი კომპანია, რას ფიქრობ? გეტყვით. გამომდინარე იქიდან, რომ ოღონდ ფინანსურადაც გითხარი, აი მომავალ წელს იმის იქით აცოს, აი რა ნაკადებს ელოდები? თუ გიფიქრე ამაზე. აი ნახეთ, ძალიან არითმეტი, მე არც ბიზნეს ვუმენი ვარ, არც არითმეტიკაში ვიყავი ძალიან ძლიერი პირდაპირ გეუბნებით, მაგრამ აი მე მგონი აქვე ითებს საკუთარ თავს ბიზნეს უმე როგორ არა ხარ? საკუთარი თავის გაყიდო კარგად შეგიძლია. ნუ რა, მაგრამ არა, ჩემი ძლიერი მხარე ხა ეს რაღაც გროსები და ამბები, მაგრამ ესე შეესწავლე. არა, ხო. ჩვენ რო ბიზნესმენები ვართ. ამოუჭრა
რად кай. არა, მაგას დავიდან ვერ ამოწითო. ჩვენი თავებიდან. არა, ანუ მირჩე, ხო, აქამდე რა კი მოვედე, ესე იგი რაღაცა გამიკეთებია, მაგრამ ნუ кай. ხო, მარტივად რომ მიყვეთ, ანუ დღეში 30000, 30 პაციენტის მომსახურება და იქ რაღაცა გამოთვლებით გამოდის, რომ 30 ლარი არის თითო გამოძახება, რომელიც უფთად რჩება. დღეში 29 ლარი. ბატონო? დღეში 30 ლარი, 30 პაციენტი. კი ბატონო, ხო. 900 ლარი გამოდის დღეში, ქვეში 27000 ლარი არის და 27 ჯერ 12 გამოდის რამდენი? 351000, ხო? 350. აქედან ხარჯი. და ექიმი რამდენს აიღებს? დავუშვათ კონსულტაციას, თქვენ 30 ლარს იღებთ აპლიკაციაში, ექიმის ფი რამდენია? გამოძახება პირველად სასწრაფო ვეტერინარული დახმარება ადგილზე რომ მოვიდეს ექიმი, შენამდე არის 50 ლარი. და 20 ლარს თვითონ იღებს, 30 ლარს თქვენ გიხდით? 50% არის ვეტექიმის, 10% მიდის მიუსაფრებთან, ეს ყულაბარი ცალკე და ეს მე ამბავე და შემიძლია ხავს თქვა და დანარჩენი რჩება 30% სუბსიდია. 30 ლარი რო არ არის ეგ? 30, არა, ამას 15 არის, კი, და მაგრამ ვიდეო კონსულტაცია ეღირება შედარებით ნაკლები, ეღირება 30 ლარი. ყისიერად რო გაიარო დისტანციურად. რომ აქაც 50% იქნება, ანუ. ხო, და ამიტომ ჯამში 15, 25, 30. აჰა. ხო. ანუ 30 ვიდეო კონსულტაციას ანგარიშობთ თქვენ, 30 გამოძახებას დღეში საშუალო. აი მინიმუმ რა, აი მართლა მინიმუმ. მე სადაც გავაჟღერე ეს იდეა, აუ, სადიყავი, აქამდე ყოველთვის ესე რეაქცია. 60 კლიენტი გეყოლება დღეში. 60 არა, 30-ზე გვაქვს გაცვლა. 15 ონლაინ ონლაინ კონსულტაცია. აი 30 ჩაშალე ორი. და 15, ნუ ფიზიკურად გამოძახება, მაგრამ 24 საათის განმავლობაში. 30 რო დაბრუნდეთ 30-ზე რესკურატი ხო იდენტურია ორივე შემთხვევაში, 30 ლარს იხდიან ხო ორივე შემთხვევაში? არა. არა? არა, არა. ფიზიკურად მოსვლა მომხმარებელს უჯდება 50 ლარი. და ის მეორე? მეორე 30 უჯდება. ძალიან დიდი მადლობა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაგარი თემა, მე მჯერა რომ ნამდვილად მოთხოვნადი იქნება. მე ყავს აღლები და სულ მაგის პრობლემაა და რიგების და დაყავთ ჩვენს მეგობრებს და სულ ის არის და ეს ვიდეო კონსულტაცია პირველ რიგში ძალიან კომფორტული იქნება. დარწმუნებული ვარ და ალბათ 60-70% შემთხვევაში ჩახსნის ექიმთან მიყვანეს და მით უმეტეს ადგილზე გამოძახება და სხვაობა, როცა ადგილზე მიდიხარ ექიმთან, რამდენ რაღაც კონსულტაცია არ მახსოვს 50. რიგი ფასი იქნება. ბატონო, თქვენ სახელმწიფოში ბატონო ილია, ბატონო ილია. თუ მე რიგ აღმოჩნდა რომ უი, ამას სისხლის ანალიზის გასაკეთებელი აქვს. ოკეი, დავამატებთ, კალკულირდება უკვე ჯამი. დავიგე, გასაგებია. ხო და შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ, კარგად იმუშავებს, მაგრამ სფერო ნაღდად ჩემი არ არის, მე შენებობაში იმაში. ხო და თუ რომელიმე ჩვენი კოლეგა ამ პროექტს ასე ვთქვათ დაინტერესდება და ჩაერთვება, მე განვიხილავ მასთან ერთად თანამონაწილეობას, ამიტომ ისო ეხა მე ამ მიმართულებით არ საქმიანობ, არ მესმის ეს ანიშნე ღია ვარ იდეებისთვის და ძალიან ბევრჯერ შევალდა მომავალში შევსულა და შევალი იმ პროექტში, რომელიც არ მესმის და არ მიკეთებია ცხოვრებაში, მაგრამ ეს არის ძალიან საერთესურს არის ჩემგან და აი ესე კიდე ახალ ვიტყვი აი ყოველას გასაგონათ რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი პრეზენტაცია ჩაატარე. დიდი მადლობა. ღირდა მოსვლა ნამდვილად. მე მოუწოდებ ყველა ძაღლის პატრონს, როცა გაიშვება აპლიკაცია რომ ისარგებლო შენი სერვისი. და ერთ-ერთი კლიენტი ახა ვარ, ესე იგი კასტომერი ორი. აკ დღეს ხო სოს მაგრამ ჩვენ ბაჭიას თუ დამიჭაგრებ ძალიან მეწყება. არა, ცოტა ხანში. აი თუ ჩადებთ ფულს, კი ბატონო, მე ბაჭიებზე და ყველაზე თქვენი ლეკვებია. ის იბარი, იქი და იდო. ესენი არ, ესენი არის მიუსაფარი, მიუსაფა მაშინ ძაღლი წაიყვანეთ რომელიმე. აი, დაჩი წაი. დაჩი და სოსოს არაკავს ძაღლები და დაჩი თან არ მოშორდა საერთოდ თვითონ მე მარტო ვცხოვრობ და ეგ ეგ პრობლემა მაქვს, თორე აქამდე ძაღლი მეყოლებოდა აუცილებლად. სტერილიზაცია მოყვება, მე გჩუქნით. არა, კი, გავი, უბრალოდ მარტოს ვერ ვტოვებ და თორე ძაღლები ძალიან მიყვარს და შარქებო თქვენ თამაქ ერთ შემოთავაზება რომ რინგოს სახელით მიუსაფარ ძაღლებს დავეხმაროთ, თითო შარქი არ ვიცი, 5-5000 ლარით მაგალითად და რინგოს სახელით რომელიც იყო ინსპირაცია იმისი როგორც ხდები რომ მიუსაფარზანებს დავეხმაროთ ხოლმე. მე პირადად ზათვა რომ ამ იმაში ვიმონაწილეო, თუ თქვენ თანახმა იქნებით, შეგიძლიათ შემომიერთეთ. მე დაჩის ინიციატივას უერთები, მე პირველ წინადადებაზე იგივენაირ ვრჩები, შეთავაზება ნესტანთან გაქვს დაჩი. არა, მე ბიზნესის მხრივ. აი, დაჩის შეუერთები, მაგრამ მინდა ვიპოვო ისეთი, ასე ვთქვათ, მექანიზმი, რომლითაც მაქსიმალური, ასე ვთქვათ, ეფექტი ექნება ჩვენ კონტრიბუციას ამ საკითხში. აი, კაი, წავიყვანე ხამ ძაღლებს. ხო.
Шошос რომ უნდა დაიტოვოს არა არ დაუტოვე არა არ არის ვარქებს ავი ყანა მოიყვანა ხარშელი ხარშელი რა და მოვათრიო დიდი მადლობა საჩუქრისთვის ნესტან არა ფრისპირიქით სამოთხოვ მოგეხმაროთ კი კაი იქნება ეს ისეთი მძიმეა მადლობ ძან კარგი იყო საინტერესო იყო და დადონელია როგორ არის წარმატებები თქვენს მადლობ აკომპანი მის გააკეთა ხო გვერდს გიბაკეთა შოშოს აღლის ეშენია და იმიტომ იმოშევი და ვერავ, მარა იძან, უნდათ მარა ვერქნეს და. არა, უშავს, მე ძალიან კმაყოფილი ვარ და მართლა ამოვისუნთქე. მიხარია და ძალიან კაი პროექტია. აი ძალიან.